მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პაატა სპეშალ გეიმერი. ამ ვიდეოში იხილავთ მე-14 ღამეს. ეს არის მიტოვებულ სახლში წავედით. ახლა კი ვიდეო. მე და ჩემი მეგობარი მიტოვებულ სახლში მოვედით, რადგან ამ სახლზე გვსმენია ცუდი ამბები. მონსტრი დადისო, ხალხს კლავსო და დასახლში ვინც შევაო, ვეღარ გამოვაო. ეგეთი რაღაცო. და მე და ჩემ მეგობარს გონია, რომ ეს არის ტყუილი და ეს უბრალოდ მოგონილი ამბავი არის. დღეს ჩვენ მოვედით, აქ გავარკვიოთ, თუ რა ხდება რეალურად. რა სიტყვი გიო ძმაო? რა ნახოთ აბა რა იქნება. ძმაო, წავიდეთ. საინტერესო სახლი ჩანს ისე. ძალიან დაძველებულია როგორც ჩანს. ძალიან დაძველებულია, მაგრამ შუქები რატო ანთია? ეგ მიკვირს ახლა. შუქები აქ რატო ანთია? ვინმე ცხოვრობს? ძმაო, მაშინ შევიდეთ, ხო? აი ძმაო, ვა, რა საინტერესო სახლია. ვა. ვა, რა კაი სახლია ძმაო, ეს სახლი ძალიან მომწონს უკვე. შენ რა სიტყვი ძმაო? რა კარგი სახლი. არა და ეს სახლი რატომ მიატოვეს მე ვერ ხვდები და აქ როგორც ჩანს სამზარეულოს ამბავი არის. საჭმელები და რაღაცეები, მაგრამ იდეაში რავი საჭმელს მე ვერ ვხედავ მე პირადად და წამო დავათვალიეროთ აბა ერთი ოთახები, მან მაინტერესებს ოთახები და წამო აბა ერთი, ვა, ერთი სიტყვით ძმაო, კაი სახლი. ძმაო, დღეს დავრჩეთ მაგაზე რა სიტყვი. რაღაც ძალიან საინტერესო სახლი ჩანს და მე მთლიანად გამოვიკვლიო ეს სახლი. შენ რა სიტყვით ძმაო? კარგი აზრია გამოვიკვლიოთ აბა. ეს რა ადგილია ძმაო? ვა. დასამალი არის და ვერ გავიგე ამ სახლში ამდენი დასამალი რატო არის? რა ძმაო საწყობი არის აშკარად და რა სიტყვი აბა? ნუ რა ვიცი, კაია. ძალიან დიდი ოთახები არის და პროსტა მე მიკვირს ძალიან და ძმაო მოდი ჩად აბა ერთი აქ რა ხდება? ნუ შემოვარ ძმაო. არავინ არაა ხო? ნუ არავინ არ არის ძმა. კაი ძმაო, ხო არ გშია? მე მაქვს საჭმელი წამოვიღე. არ გშია ძმა. მაშინ მე შევჭამ, მოდი. აქ ესე იგი კარადები და ყველაფერი ესე არის ლამაზად და აქაც ოთახი არის და მოდი აქ შევამოწმებ რა ხდება ერთი გავიგოთ და აქაც დასამალი არის. ამდენი დასამალი რატოა? ვერ ხვდები, გავიჭედე. ამაში მართლა გავიჭედე რატოა ამდენი დასამალი. ფრთხილად ძმაო, ღამდება და რომელ საძინებელში დავრჩეთ? აქ. ო, კაი იდეა არის. მოდი ძმაო, მე ლურჯ ლოგინზე დავწვევი, მე დავიძინებ მეც და რავი, შენს დაიძინე. ხდება, სტუმრები გვაქვს. ვინ არის ახალი, გასანადგურებელი? რა ხდება? რა ხმებია? ძმაო, რაღაც ხმები არის, გაიგონე? რაღაცა გავიგონე ხო, მაგრამ ყურადღება არ მიმიქცევია, ძალიან მეძინება. ბოდიში რო გაგაღვიძე, მაგრამ ძმაო, რა ამ ოთახიდან მოდიოდა ხმა და არ მომწონს რაღაც ეს ყველაფერი. არაფერი არ არის დიდად რეალურად რომ დავფიქრდეთ და ნუ იდეაში ძმაო, აქ ამ სახლში მაინც არავინ არაა და ნუ იდეაში წამო რა დავიძინოთ ის. არ გონია, არავინ არა. მე მგონი მოგეჩვენა, მაგრამ პრინციპში მეც გავიგონე. მოდი ეს მოგეჩვენა ალბათ რაღაც. კაი ძმო, დავიძინოთ. არებს ამოყორავ ახლა. გარეთ ვეღარ წახვალთ. ვაიმე რა ხდება? ძმაო გაიღვიძე. ეს უკვე აღარ მომწონს, მე უკვე ეს ყველაფერი ხმა უკვე ახლოდან მოვიდა და მოდი წამო გავიდეთ ვნახოთ რა ხდება. ხდება, ძმაო? ძმაო, შენ მოტყუებ თუ შენ მეხუმრები თუ ვერ გავიგე რა ხდება ახლა. ბიჭო, არა ძმაო, მე არ გიხმარებ ქვებისა და. როგორ გავიქცეთ აქედან? მოდი ძმაო, ჯობია რომ აქ კარები ღია შენ დატოვე? რა ხდება? აქ არავინ არ არის, მაგრამ მოდი ძმაო, ამ ოთახიდან რაღაც ხმები მოდის და ყველაფერი შევამოწმოთ. ჯობია ყველაფერი შევამოწმოთ, რომ შეიძლება რამე გამოგრჩა. აქ არაფერი არ იყო რო ჩავიდე, კიდე ჩავიდე ვითომ. მოდი, კი ძმაო, მოდი ჩავიდეთ. ვაიმე! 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 მალე ძმაო რამე უნდა ვქნათ. ჩამოდი აქ დავიმალოთ. მე ძალიან მეშინია. მეც. სად ხართ? ვერსად ვერ გამექცევით. მოკლავთ. ძმაო, ამ სახლში ნეტა რამე იქნება საინტერესო, არამე წერა ქვიან რამე რომ დავამტვრიოთ. მოდი ძმაო, ორივე უნდა ავიდეთ, რომ რამე ნივთი ვიპოვოთ და მაშინ უნდა გავრისკოთ ძმაო. ერთ-ერთი ჩვენგანი უნდა გადარჩეს. აი გავრისკო, მე გავრისკო. ორივე გავრისკოთ ძმაო. თუ რაღაცა აქ კანადაში დავიმალოთ, აქ სამზარეულო. შეამოწმე იმან ჩესტი როა უკან შეამოწმე. აქ მე დავზვერავ რამე ხო არ არის? არაფერი არ არის? ძმაო, მაშინ მოდი ახლა ხდება აქ შევამოწმოთ აბა ერთი. ჩესტებში არაფერი არ დევს და აქ ნუ იდეაში აქ ეხა ამ ოჯრებში არ ამგონია რამე იდოს. მაგრამ მაინც არაფერი იდევს. აბიტო, საწყობში იქნება რამე. შეიძლება ეგეც, შეიძლება შეამოწმე აბა. ღუმელებიც მაინც ყოველ შემთხვევაში შევამოწმე. არაფერი არ არის საწყობში? არა, არაფერი არ არის. ნუ მოდი ძმაო. ესე იგი მონსტრის ოთახში რო არაფერია ეტა. არ ამგონია მონსტრი თავის ოთახში რამის რომ ალავდეს, მაგრამ მოდი აქ შევამოწმოთ აბა ერთი რა ხდება. აქ არაფერი არ არის. აქაც არაფერი და აქ ამგონი მონსტრი ჩასული და ახლოს მოხვედით, უკვე თქვენ მოხვედით ახლოს. ძალიან კარგი. მალე ამოვარ და მოკლავთ. ვაიმე. ძმაო, წამო ძმაო, წავიდეთ მალე. აქ რაღაც ჩესტი არის კიდე ეს. ვაიმე, მოდის, მოსახლოთ. ვაიმე, წერაქვი ვიპოვე ძმაო, მედი დავიმალოთ. ვაიმე დამორხა. ესე დიდი ყურადღებას მე მივიქცევ. მონსტრო აგერა ვარ, მონსტრო. ვაიმე. ვაიმე. ვაიმე ძმაო, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ. მოდი ძმაო. მოდი ძმაო. მოდი ძმაო. ვაიმე მოვდივარ. დროზე კარები დაუკეტე. დროზე. ეგ არის. ძმაო, წამო, ეხა დაცვები მოვიყვანო. დაცვა. ამ სახლთან ახლოს რატო ხართ? ვაკვირდებოდი ამ სახლს, იმიტომ რომ რაღაც ხმები მომესმა და წამოვედი მე ამ ადგილას. რა ხდება? რა ხდება და ძმაო, აუხსენი მიდი შენ ყველაფერი. ესე იგი, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, ვიღაცა მკვლელია ამიტოვებულ სახლში, ამიტოვებულ სახლში ჩვენ ვიყავით, რომ რაღაცა ცოტა ხანი რავი, გვეცხოვრა, გაგვეგო რა და გავარკვიოთ ყველაფერი ამიტოვებულ სახლში რაც ხდება და ან მკვლელია ვიღაცა აქ და დაგვეხმარეთ, რომ ციხეში ჩასვათ ეს, გამოკეტოთ იქ, სადაც თავისი ადგილია. კარგით, მაგას მე მივხედავ. ესე იგი უკვე მოვედით ჩვენ ციხეში, რადგან მოვინახულოთ მონსტრი. გამარჯობა მონსტრო, რა ხდება? ციხეში ჩაგსვეს? მთელი ცხოვრება ციხეში გაატარებ. მოკლავთ, ყველანაირი კეკმები წყალში ჩამეყარა. ეს თქვენი ბრალია. ამაზე პასუხს აგებთ. არ ვაგებთ პასუხს, არა, ფსიო, შენ ციხეში ხარ, შენი ადგილი მანდ არის და იქნები ბოლომდე მაიმუნო. ეგრე გინდა. კაი ძმაო, დროა რომ ჩვენ უკვე წავიდეთ აქედან და უკვე წავიდეთ ჩვენ სახლში რომ სახლში რომ დავბრუნდეთ უკვე დროა ერთი სიტყვით. წავედით. ესე იგი მეგობრებო, ეს იყო მე-14 ღამე. ბოლოს ყველაფერი კარგად დასრულდა. ეს მონსტრი ციხეში ჩასვეს და მერე უკვე გადაიყვანეს საკანში, სადაც იქ მთელი ცხოვრება უნდა გაატაროს და ბოლოს ყველაფერი კარგად დამთავრდა, ეს მეგობრები გადარჩნენ და მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ არხი. ახლა კი ნახვამდის.